რას დავდივით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. იაპონიაში გადაცემდა. ნაკურთხი ტაბურეტების მადლით ფარავდეთ ყველას. ეს არის ვაშა გადაცემა. თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტის სპეციალური გამოშვება. ჩვიდმეტმა მაისმა ჩაიარა, თუმცა პროჭორილელებმა იმდენი საჯარო მოხელე ახლა ვეღარ ჩამორეკეს თბილისში, რამდენსაც წინა წლებში ერეოდნენ ხოლმე. მაგრამ მე უკვე ჩავლილი ამბავია. ახლა კი მოდის 5 ივლისი. ნამესტნიკ ბორის ივანაშვილის მმართველობის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე და ბნელი თარიღი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დღე ბევრზე უფრო მწარედ ახსოვს დღეს უკვე გაპატრიარქებულ შიოს. იმიტომ რომ პითეკანტროპთა ბრბო, რომელმაც შეიწირა ჩემი მეგობარი ლექსო ლაშქარავა და რომელიც კუჩებსა და სადარბაზოებში რატომღაც დაძდევდა ადამიანებს, ვისი ჩაცმულობაც არ მოუვიდა თვალში. 2021 წლის 5 ივლისს თბილისში მთელი საქართველოდან სწორედ საპატრიარქომ და სუსმა ჩამორეკეს. მოსახდრე შიო და მისი მღვდლები მაშინ სათავეში ედგნენ კოლონებს გამარჯვების მარშით რომ ჩაიარეს თბილისში. შიო ატარებდა პარაკლისებს და აკურთხებდა ამ ბრბოს ქაშვეთში. მე შორს ვარ აზრისგან, რომ ლექსოს ან ვინმეს მკვლელობის ბრძანება გაეცა, ვინმეს, მაგრამ პასუხისმგებლობა ამის მიუხედავად რა თქმა უნდა არსებობს. დღეს შიოს აქვს სხვა რანგი და თუ მოინდომებს რეჟიმისგან დამოუკიდებლობის სხვა ხარისხიც ექნება. უბრალოდ საკითხავია მოინდომებს თუ არა. 17 მაისს უკვე ვნახეთ, რომ არ მოინდომა. ერთხელ უკვე გაუშვა ხელიდან საუკეთესო შესაძლებლობა, რომ პატრიარქობა დიდებული და ჭეშმარიტად ქრისტიანული საქმით დაეწყო. ჩემს ბავშვობაში და შიო მუჯირის ბავშვობაში საბჭოთა გაზეთებს ჰქონდა ასეთი რუბრიკა: მე რომ აღმასკომის თავმჯდომარე ვიყო. ახალი თაობისთვის აღმასკომის მაშინდელი თავმჯდომარე დაახლოებით დღევანდელი მერია ფორმალურად. ხო და ამ რუბრიკისთვის საბჭოთა მოქალაქეები საბჭოთა გაზეთებს უგზავნიდნენ თავიანთ წერილებს, რას იზამდნენ ძალაუფლება რომ ქონდა და შავი ვოლგა რომ ყოლდათ სამსახურის. ამ ქუჩაზე დავაგებდი ასფალტს, იმ სოფელში შევიყვანდი გაზს, აქედან გავიტანდი ნაგავს, იგი შევიტანდი შეშას და ასე შემდეგ. რამ გამახსენა ახლა ეს გაზეთები? მე რომ პატრიარქი ვიყო და ვთვლიდე რომ მხოლოდ კოცების კი არა, სრულიად საქართველოს პატრიარქი ვარ. ანუ ყველასი, ვინც კი ამ ქვეყანაში მართლმადიდებლად მონათლულა. ამ შესაძლებლობას აუცილებლად გამოვიყენებდი და ამბიონიდან ვითხოვდი. აი პრეზიდენტება და პრემიერება და კიდევ რაღაცაება წოდებულებისთვის. ამ ბრწყინვალე დღის მადლით მიიღოთ უაღრესად ქრისტიანული და კასტმოყვარე გადაწყვეტილება და 150-ვე პოლიტიკური პატიმარი თუ არა, რამდენიმე ქალი მაინც გაეთავისუფლებია ბორიას მძევლობიდან. პირდაპირ ვიტყოდი, ფაქტის წინაშე დავაყენებდი. სახეში მივახლდით უგნებავ და მე ვნახავდი როგორ მეტყოდნენ უარს. კი, არ წერენ ესენი შეწყალების თხოვნას, მაგრამ როცა თავს სახელმწიფოს უწოდებ და ლამის სახელმწიფო რელიგია დაცხადებ ქრისტიანობას, ხომ შეგიძლია რომ ნახევარი წუთით მაინც მაჩვენო ამ ქრისტიანობის მაგალითი და იმაზე მაღლა დადგე. უბრალოდ რამდენიმე ქალი გამოუშვა. უპირობოდ ჯიბრში ჩადგომის გარეშე. თქვენ როგორ გესმით ოჯახის სიწმინდე? როგორც მრავალშვილიანი დედის მძევლობა რუსის ბანერზე რუსის მიწერისთვის და მერე ციხეში დაინვალიდება? ზუსტად ვიცი, რომ კახაკალაძეს კაცობა არ ეყოფა საჯარო თქვას, რომ აღარ აქვს პრეტენზია თავისი პორტრეტის ვითომ დამზიანებელთან. კალაძე და კაცობა, როგორც ანდრეი შევჩენკო იტყოდა. მაგრამ ხომ შეიძლება რომ პატრიარქს ეყოს ქრისტიანობა და თავად თქვას, ან ვინმე ჯაღმაიძეს ათქმევინოს. არ შეიძლება ასე ხალხო. ჩემოშვილებო, გამოუშვით ეს ქალებიო. თქვენ როგორ გესმით ოჯახის სიწმინდე? ან რაიმე წმინდა, როგორც ქალის თითქმის დაბრმავება ტყვეობაში? ისეთი ახალგაზრდებისთვის ჯერ კიდევ ბავშვებს რომ ვეძახით, 5 და 7 წლიანი პატიმრობები მტკიცებულებების გარეშე საერთოდ. ვიღაცა ერთი ცრუმოწმე პოლიციელის ჩვენებით საქმეში. ასე გესმით? ყველაზე ძალიან მართლა რაც არ მინდა. არ მინდა სათქმელი მქონდეს. აი ხომ ვამბობდი. როცა თქვენ მეუბნებოდით, მოიცავ აცადოთ ახალია, ახალგაზრდა, ენერგიული, ამბიციურია, იქნებ ქნას, იქნებ თქვას, იქნებ შეცვალოს. აი არ მინდა მქონდეს ამის თქმის მიზეზი, რომ მე ხო გეუბნებოდით. დავანებოთ თავი ბორია ივანაშვილმა დანიშნა თუ არა შიო პატრიარქად. დავანებოთ თავი. სუს ჰქონდა თუ არა წამყვანი როლი სინოდის ხდომების ორგანიზებაში, როცა მისი კანდიდატურა უნდა განეხილათ, როგორც ერთმა მთავარ ეპისკოპოსმა სრულად საჯარო თქვა და მოუხადა მადლობა სუს. დავანებოთ ამებს თავი. ვითომ არ ყოფილა. ვითომ არაფერი გაგვიგია და ვითომ ყველაფრისა გვჯერა, რასაც ნადეჟდა გვეყვება. მივიღოთ უბრალოდ ფაქტად, რომ დღეს შიო მესამეს როგორც ახალკაცს
აქვს სრულიად უნიკალური შანსი მოითხოვოს და მიაღწიოს ისეთ რამეს, რასაც 1 ან 5 წლის შემდეგ ვეღარ მოითხოვს და ვეღარ მიაღწევს. დღეს მას ვერ ეტყვია ნუარს ვერაფერზე, იმიტომ რომ ახალ არჩეულ პატრიარქთან დაპირისპირება ნებისმიერი რეჟიმისთვის ძალიან წამგებიანი იქნება. ცაამდე მართალიც რო იყოს ეს რეჟიმი მასთან. ეს იმდენად მარტივი ამბავია. მე თუ მესმის და თქვენ თუ გესმით, შეუძლებელია არ ესმოდეს და არ გზნობდეს თვითონ შიო. შეუძლებელია მომენტის ისტორიულობას რომ ვერ გზნობდეს. ეს მომენტი ნამდვილად აძლევს დღევანდელობასა და ისტორიაში ადგილის პოვნისა და დამკვიდრების არჩევანს. გახდეს სრულიად საქართველოს, ამიერისა და იმიერის, აქეთურისა და იქეთურის, ამნაირებისა და იმნაირების ნამდვილი კათოლიკოს პატრიარქი. თუ აკოთებული რუსული რეჟიმის რელიგიური ცერემონიიმისტერი. რისთვისაც არც ეს ახალგაზრდა კაცი მემეტება და მით უფრო არც ეს ბებერი ქვეყანა. და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, ისევ ნაკურთხი ტაბურეტების მადლით ფარავდეთ ყველას. ეს იყო ვაშე გადაცემა. თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. გვიყურეთ, მოგვიწონეთ, გამოგვიწერეთ და გამოგვეხმაურეთ. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე და TikTok-ზე. რაც დავიდით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაუწყო. Поздравляю весь личный состав. Я помню ваши гадაცემა და